მოგა სამობით მე ვარ ქრეიზი მათი დღესმე მინდა შემოგთავაზოთ კლეშ როიალი. ნუ გამოვიდა ჩელენჯი. გამოვიდა ჩელენჯი, ვითამაშე რამოდენიმე ჯერ მოვიგე 6 ჯერ მიხარია, რატომაც არა Magical Chest-ი მომცა. მშვენიერია, მოდით გავხსნათ Magical Chest-ი და თან შევუტიოთ ერთხელ. Ну ай, ეს ჩვენი Magical Chest-ი. მოდით გავხსნათ. იქნება მოვიდეს Legendary. 757 Gold-ი, 1 Rogue Rider-ი, 1 Barbarian 8, Goblin Gang-ი 28, Raketa 8, Minion-ი 19 დარ არის. არ არის. იმდენი მითხეს რომ ბედი აქ და ლეგენდარებია მოგდისო, აღარა მომივიდა მოკლედ. Ну მოდით გავაკეთოთ ერთი შეტევა და ვნახოთ, იქნება მოვიგოთ. Ну აქ ავირჩიოთ Twitch-ი. აქ Dragon-ი გირჩენია. აქ Knight-ი და Mushketeri, ხო? არა. არა. PK ავირჩიოთ, ჯობია PK. რა თქმა უნდა, უფრო სტრაფია, უფრო ბევრი დემეიჯი აქვს და ასე შემდეგ. მოდით დავაცადოთ ავირჩიოს და შეუტიოთ. რავი, ნახოთ, იქნება მოვიგოთ. წარმატებები გვისურვა. მოდით ჩვენს უსურვოთ. ტირის, დაგვინახა თუ არა, იტირა, ისე შეშინდა. ბეიბი დრაგონი დავსვათ, ნუ გამოუსვა ჯაიანთი. და ნახოთ, აბა რა შეგვიძლია. ნუ აქ დავსვათ ვარცი, რომელიც საზეზღობა და იცით რომ ძალიან უაზრობაა. ნუ დაგვისვა აქ მუშკეტერიც, სუდია, იმედია დრაგონი მოკლავს. ვერ მოახერხა სამწუხაროდ მისი მოკლა, აქ დაუწიოთ ხმას, ბოდიშით. და ისრები გინდა და ჩვენი არმია სკელეტონების, რომელიც ამ შემთხვევაში უნდა გამოგვადგეს წესით დარიგით. ნუ აქ კნაიტი ჩაუსვით და გოლები მიდის, მაგრამ ბევრს ვერაფერს ვერ უზავს. პეკა გავუსვით, ნახოთ პეკა რამეს თუ მოახერხებს და თუ დააკლებს მაინც რაიმეს თაუერს. ნუ ეს ახალი ის გამოუშვა. აუ არ ვიცი ამის სახელი და მოკალით იგი. და ნახოთ ხა რას ვიზავთ. Ну, ერთი არჩეული დარჩა, ეგ არაუშავს ბერს, ვერაფერს გვიზავს. დავსვათ Baby Dragon-ი. Ну, არა, თუ დავსვათ, დავსვათ. დავაცადოთ შეივსოს. და გვარცი გავუშვათ ისევ და ისევ. Ну, შეიძლება ისევ მუშკეტერი დასვას, კი, დასვა. მოსალოდნელი იყო და აქვს მას ლოგი, რომელიც მაგარია. Ну, ვერაფერი ვერ უქენით სამწუხაროდ, ვერ დავაკელით ვერაფერი. Ну, ამჯერად Witch-ი დაუსვათ წინ გამოვიდა მუშკეტერი, ეს ჩვენთვის კაია, იმიტომ რომ ჯერ მას მოკლავთ და შემდეგ Giants. Ну, გამოუშვა გოლები, მაგრამ ჩვენი სკელეტონ არია საკმაოდ კარგად მოქმედებს და როგორც ხედავთ, Giants-საც ვერ, ანუ დაუერ დავაცადეთ, არ დავაცადეთ, რომ დაერტყა ჩვენი თავერისთვის. Ну, აქ პეკას. Ну, კიდე ის გამოუშვა ახალი კარტი და პეკამ კარგად მოქმედა საკმაოდ და აყა ერთი და ჩამოვიყვანეთ საკმაოდ ბევრზე, ბევრი დავაკელით. შვენიერია, კარგია. 342-ზე დავუტოვეთ, რაც შვენიერია. მოდით ისე Baby Dragon-ი დავსვათ აქ. საკვირველია. და დავსვათ Knight-ი. წინ დაგვისვა მუშკეტერი, რომელიც საკმაოდ კაი კარდია. კი, დაბალარინებს ამოდის, მაგრამ საკმაოდ კაი კარდია. Ну, გეტყვით იმასაც, რომ დამისვას კითხები, ქუდი რატო ახურიაო? ქუდი სახში ქუდი ვინასახურიაო? Ну, მეგობარო, თუ მიყურე, მეგობრო, ძალიან ბევრი YouTuber-ი იყენებს ქუდს, კეპს ვიდეოს გადაღებისას, ეს არის დიზაინი და ჩემგან არ მაისწავლო შენ პირადად, რომ რატომ ახურია და სახში იყურებენ თუ არა ქუდს. Ну, შემდეგი თემა, ბარემ გეტყვით, ბარემ მოახერხოთ, იმედია ჩვენ ავიღებთ ამ towers. გეტყვით შემდეგი თემა, ბერმა მთხოვა, არ დაგიმალავთ. რავი, ერთი 7 8 კაცი მაინც იქნებოდა, რომელმაც თხოვა რომ გადამიღო Clash of Clans-ი, მაგრამ გადავიღე და აი გუშინდავდე და 400 ნახვაზე ძლივსავიდა, რაც არ არის კარგი, 100 ლაიქსეც არ ასულა და გადავწყვიტე რომ აღარ გადავიღო Clash Royale-ი, Clash Royale კი რა, Clash Royale-ს ატრამ უნდა გადავიღებ. Clash of Clans-ი, ну, რა ვიცი, რომ ასულიყო ლაიქებზე, რომ მეგობრებინა ლაიქები, რა თქმა უნდა გადავიღებით. Ну, არ მომაგრავა და რა ჩვენი ბრალია, არ უნდა ხალხს, ესე იგი. Ну, აქ არ უნდა ვიღოს, ცოტა გვაქვს საკმაოდ დარჩენილი, დაუსვათ ჩვენი სკელეტონ არმია, რომელიც ძალიან კარგად მოქმედებს და ლოგი გამოუშვა. Ну, აქ ფრთხილად უნდა ვიყოთ, რა საკვირველია, მაგრამ ვერაფერი არ ვიყო. Ну, წესით უნდა მოიგოთ ეს შეტევა. ეროუსი გაუშვათ და აქ ისევ გოლემი დაგვიშვა, რაც ცუდია, მაგრამ ეროუსებით უნდა, ანუ ისევით უნდა მოიგოთ წესით. წესით უნდა მოიგოთ. Ну, ისევ გამოუშვა გოლები მან. Ну, არაუშავს. ლოგი ციხმარა, კარგია. ლოგი დავაკარგინეთ. Knight-ი დაუსვათ.
რომელიც შეაკავებს რა თქმა უნდა გოლემს, აქ დრაგონი აღაყავს გოლები მგონებს. არა, ჯაიანთი ყოლია. ანუ დარჩა 48 დარჩა და ეხლა რომ მოიგოს თქვენ кайფეთ მერე იმენა ბანძი იქნება, მაგარი ბანძი იქნება. და ნახოთ ანუ რას ვიზავთ. სწორი არჩევანი მივიღე რომ ავირჩიე პეკა, მინი პეკა საკმაოდ კარგად მოქმედებს და მაგარია დამერწმუნებით. ნუ აქ აღარა აქვს შანსი, მოიგეთ კი, მოიგეთ. ანუ გონოს кайში შეტევა გამოვიდა, საკმაოდ დიდი ხანი უტებით და კარგი წინააღმდეგობა გაგვიწია. ანუ სულ ეს იყო, დალაიქეთ და კომენტარეთ თუ გავიმარჯვე ბოლომდე, გადავიღებ შემდეგ ვიდეოსაც. აბა თქვენიც.